აგებთ ამაზე თქვენ პასუხს თქვენი ინფორმატორიანა? ხმას ამგონო არ აქვს. უშუალოდ თქვენ ვინც ფეერვერკი გესროლად დაინახე? არა ვერ დავინახე. რაც გავქცეოდი, როდესაც მართალი ვარ, რატო უნდა დავიმალო? აქციებში მონაწილეობის გამო დაკავებული რვაპირის საქმეზე მოსამართლე თამარ მჭედლიშვილი განაჩენს 2 სექტემბერს გამოაცხადებს. ბრალდებულთაგან 3-ს ზვიად ცეცხლაძეს, ვეფხია კასრაძეს და ვასილ კაძელაშვილს ჯგუფური ძალადობის ორგანიზება და ხელმძღვანელობა ედებათ ბრალად, ხოლო დანარჩენებს ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობა. დაახლოებით ამ ხედავთ კადრებში, რომ ზვიად ცეცხლაძე დაკავებული გამოყავთ საკუთარი სახლიდან ის. ამ 9 თვის განმავლობაში პროკურატურას უნდა წარმოედგინა მტკიცებულებები, რომლებიც ბრალდებულთა შეკავშირებულობას და დანაშაულებრივი ქმედებების ორგანიზებულ ხასიათს წარმოაჩენდა. გავიხსენოთ და ვნახოთ რეალურად რა აჩვენა ბრალდების მტკიცებულებებმა. სასამართლოში ბრალდების 40-მდე მოწმე დაიკითხა. 15-მდე მათგანი დაზარალებული სტატუსის მქონე პოლიციელი იყო. 11 პირის საქმის მსგავსად აქაც სასამართლოში დაკითხულმა ვერცერთმა მოწმემ ვერ მიუთითა ვისგან მიიღო დაზიანება. უშუალოდ თქვენ ვინც ფეერვერკი გესროლად დაინახე? არა ვერ დავინახე. არ დამინახია ეს პიროვნებები, მათ ჩაიდინეს თუ არა ჩვენს მიმართ. საიდან მესულეს მე ვერ დავინახე. ჩვენთან არ იყო ესეთი განათება, კარგად დამენახა ქვა საიდან მოდიოდა, რომს დამენახა, რა მიმართულებიდან მოდიოდა ქვა. ფიზიკურად ვერ გავიგებდი ვინ მესულა მე. სასამართლოზე ასევე დაიკითხნენ სხვადასხვა სახელმწიფო უწყების თანამშრომლები, რომლებიც მატერიალურ ზიანზე საუბრობდნენ, თუმცა ვერც მათ თქვეს რა კავშირი აქვთ დაზიანებულ ქონებასთან ბრალდებულებს. აი აქ მყოფი პირები, ვინც არიან და რომ ხედავთ, რომელიმე მათგანი თუ დაინახეთ ვიდეოში, რომ რომელიმე მათგანი აზიანებდა კონკრეტულ რაიმე ნივთებს. თქვენ თუ ნახეთ ეს კადრებში ვინმე ამოცნობა შეუძლებელი. ბრალდებამ მტკიცებულებების სახით წარმოადგინა ვიდეოებიც, რომლებშიც არ ჩანან პოლიციელები და არც ის დაზიანდა თუ არა ვინმე. ირაკლი მიმინოშვილისა და თორნიკე გოშაძის წინააღმდეგ წარმოდგენილ კადრებზე სამხარაულის ბიურომ ჭრები და მონტაჟის კვალი დაადასტურა. კიდევ ერთ ვიდეოში კი ჩანს, რომ ნიკოლოზ ჯავახიშვილი ფოიერვერკს ჰაერში ისვრის. აი მორგის მამაკაცი და ჰაერში ისვრის, ის რა მაინტერესებს? პოლიციელები ჰაერში იყვნენ? მაინტერესებს პოლიციის თანამშრომელი რომ მანახოთ, აი რომელი წამზია. ამ 25 წამია მონაკვეთში წეგანაც აღნიშნდა ეხლა ვიძახი, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები არ ჩანან. დავუბრუნდეთ ორგანიზების მუხრით ბრალდებულებს, რომლებიც 4 დეკემბერს დააკავეს. ზვიად ცეცხლაძის საქმეზე სასამართლოს პროკურატურამ მტკიცებულებად წარუდგინა 3 ვიდეო, რომლითაც ირწმუნება, რომ ზვიად ცეცხლაძე ჯგუფური ძალადობის ორგანიზატორია. 3-დან ერთ ვიდეოში ცეცხლაძე თავდაცვითი ფარის მოხმარების წესებზე საუბრობს. მეორე ვიდეო სატელევიზიო კომენტარია. მესამე კი Facebook Live მოძრაობა დაფიონის გვერდიდან, რომელშიც დაცვის მხარის თქმით ნაცემი ცეცხლაძე არა ძალადობის ორგანიზებაზე, არამედ თავდაცვაზე საუბრობდა. სწორედ ამ მთავარ ვიდეო მტკიცებულებას სასამართლოზე განხილვის დროს ხმა არ აღმოაჩნდა. ეს ვიდეო 30 ნოემბრითაა დათარიღებული. ბრალდება კი ცეცხლაძეს 28-ში, 29-სა და 30-ში ჯგუფური ძალადობის ორგანიზებას ედავება. ზვიად ცეცხლაძე 27-ში, 28-ში, 29-ში და 30-ში ფიზიკურად არ იმყოფებოდა აქციაზე, უფრო მეტიც. ჩანაწერი, რომელსაც ბრალდების მხარე ეყრდნობოდა და იშველიებდა როგორც მის მტკიცებულებას, ფიზიკურად არის ჩაწერილი 30 ნოემბერს. ამდენად 30 ნოემბრამდე განვითარებულ მოვლენებზე ფიზიკურად ჩანაწერი ვერ გამოდგება მტკიცებულებად. ზვიად ცეცხლაძის საცხოვრებლის ჩხრეკის შედეგად პროკურატურის მტკიცებით ამოიღეს არაერთი ნივთი, რომელსაც იყენებდნენ ჯგუფური ძალადობისთვის. ცეცხლაძის თქმით, ნივთებს ის არ ფლობდა და ჩაუდეს. ჩხრეკის პროცედურას კი ადვოკატი არ დაასწრეს. და ზვიად ცეცხლაძე ვისია ეს ნივთები? ჩემია ესე იგი რა. მისი საცხოვრებელი სახლია და ვისი უმოყოფედი.
რაც შეეხება ვასილ კაძელაშვილისა და ბეფხია კასრაძის საქმეში წარმოდგენილ ფარულად გადაღებულ კადრებს, დაცვის მხარის პოზიციით აღნიშნული ჩანაწერი მოპოვებული არ არის კანონით დადგენილი წესით. არ არის დადგენილი ავთენტურობა და ის, რაც ვიდეო ჩანაწერში ისმის, ვერ ჩაითვლება გეგმის შემუშავებად და როლების განაწილებად. არასდროს არანაირი მტკიცებულება, ხო? არანაირი მტკიცებულება, ბატონო. რომ რაიმე კავშირი მქონდა, ტელეპათი ხო არა? ტელეპათი ხო არა, რანაირად უნდა დამეყარებინო მე ამ ადამიანებთან. კონტაქტი არ ვიცნობდი. არ არსებობს სატელეფონო ზარი, არასოდეს შეუღოდება. პირველად ნახე და ბედნიერი ვარ. ბედნიერი ვარ, ესეთი ოქროს თაობა ყავს. ბედნიერი ვარ, ესეთი ღიმილის ბიჭები ყავს და ჩვენ იმის მაგივრად, რომ ესეთ თაობას უთხრდებოდეთ, ხო? ჩვენ ამათ მომავალს უნდა ვუღებდეთ. ორგანიზებულ ჯგუფურ ძალადობაში ბრალდებულ სინდისის პატიმრებს 4-დან 6 წლამდე სასჯელი ემუქრებათ, ხოლო ორგანიზებაში ბრალდებულებს 6-დან 9 წლამდე. მათ თამარ მჭედლიშვილი ასამართლებს. თავისუფლად